ქობულეთში სოფელ საჩინოში ქართული ოცნების წევრებთან შესახვედრად გამოსულ მოსახლეობა შეკრების ადგილზე ადგილობრივი საკრებულოს წევრი ალეკო კაკაბაძე და სოფლის რწმუნებული გოჩა ბროლაძე დახვდნენ. მოსახლეობა დაიშალა შეხვედრის ჩასატარებლად მისულ ცაგარეიშვილს კი ადგილზე სოფლის სახელით მოსაუბრე რამდენიმე ნასვამი მამაკაცი დახვდა, რომლებიც ამტკიცებდნენ, რომ მათ სოფელში ყველაფერი კარგადაა და ხალხი კმაყოფილია. შეგიძლია უპატაკო შენ ხელმძღვანელობას რომ კარგად არის საქმე გაკეთებული. მინდა ბაჩოს დაურეკე ახალაევას, მინდა ვაშალომეძეს და შენ ბელაც მიშა სააკაშს თუ დაურეკავ უპატაკეთ რომ მაგრები ვარ და გავიმარჯვ შენ რომ ხალხი დააშინე რა. კაცმა გამგებელმა ეს თუა შენი მოვალეობა მინდა არ დამიშა და ეს არის კანონის დარღვევა. ეს ყველაფერი არის კანონ დღეიდან იცი რა არჩევნები დაინიშნა? იცი ხო? აბა როდის არის არჩევნები იცი? ხო აი ეს ახლა რა ჩვენ აქ იჩალიჩე. რაც გააჩალიჩე. ეს სიბინძური არის კანონის დარღვევა. ამას გადავცოთ აუცილებლად უწნებათა შორის კომისიას. აუცილებლად. უამრავს მოგიყვან, უამრავს მოგიყვან. უამრავს მოგიყვან, უამრავს და სირცხვილია ძმაო ესეთი რაღაცა. ეს არის პირველი შემთხვევა საჩინოში სოფელში, რომ აგერძგას გამგებელის მანქანაზე საკრებულოს წევრის, საკრებულოს წევრის საქარი, გამგებელი საქარი მოიყვანეს. თრალი ამაკაცები შემოგოჭნენ შეხვედრაზე, უნდათ ჩაშალონ და შეხვედრა დაზაფრეს ხალხი დააშინეს. თქვენ აღგეშალეს რომ არ მოსულიყავით აქა შეხვედრაზე? მე გადატომდა არ მოსულიყავი. კარა, გაგაფხელეს ისე? ვერც გამიბედავი. დანარჩენები? დანარჩენებს ალბათ ეშინია ზოგს რომ ვერ მოდიან. მე ყველა ხალხს ვემსახურები, ოპოზიცია ჩემთვის ერთია და პოზიცია ჩემთვის ერთია. კი, არა, მოსახლეობა გააფრთხილა გაუშვა სახლში შეხვედრა. არა, გაგაფრთხილა, მაგრამ დაინახავთ, ვინც არის და ვინ არ თქვენი მომხრეთია.